გიორგი კაკიაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა. წრიფას გაუმარჯოს. გამარჯობა. გამარჯობათ. სტუდენტი ხარ. საქმიანობა მრავალფეროვანი გაქვს და არა ერთ ადგილას მუშაობ. თამაშობ მანსანკას, მუსიკოს თამაშობ, კიდე კავეენს. კარგი, რა ვიცი, მე წარმატება მინდა გისურვო, ძალიან მიყვარს ხოლმე კავეენშიკები, ეგრეთ წოდებულად, რო ვთქვა, მანსანკანელები როცა გამოდიან. ანუ მეტი პასუხისმგებლობა მოგეთხოვება ეხა შენ და აბა შენიც. თან, ნუ ეს რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა მეტი და ძალიან კარგი საქმისთვის ვარ გამოსული, იმიტომ ხარკოვში მივდივარ რა. რა ხდება ხარკოვში? კარგი იყო. რა ხდება? აქ როგორი ის არის, იცი, ჩამოყალიბებული უკაცრავად ვიტყვი ეს ბიჭო, იმ კვირაში მივდივარ და ვიზა გამომიგზავნეს სიტყვაზე. იტალიიდან. იტალიიდან ვიზა გამომიგზავნეს, ფული არა მაქვს რა. აგერ მივიდოთ, კაცო, გააცირე და მოიგე, უცებ. კარგია, ხარკოვის. კარგი, ვნახოთ, რა ვიცი. კი ბატონო, შეიძლება. მე ამ მიწერია რომ მინდა ფილმის გადაღება ზესტაფონში. მე მინდა ფილმის ან Twilight-ის გადაღება მინდა ზესტაფონური. მინდა ბინდის საგას ზესტაფონური ვერსია ჭვარტლის საგა. და ანუ სცენარი მაქვს წამოღებული და შეიძლება რა. კი ბატონო, ჩავრთო დრო. კი ბატონო. 3 2 1. ფეროს კვამლით გაჭვარტლულ ზესტაფონის შობნელ ქუჩებში ამაყად მიაბოტებდა ედვარდ ქალენი. ძმაკაცებისთვის ელდარია. მიდიოდა ნაბერერზე, ხო და დეინახა აბიტურიენტი გოგოი. უნარებიდან გამევიდა იქიდან ჭაჭიაშვილი არის კაი სპეციალისტია სხვათა შორის. ხო და ამევიდა იქიდან ბელაი. შეუყვარდათ ერთმანეთი გეიგე ბიჭო. მთავარი რა არის ისე იგი? დოუმალა ელდარიამ სიმართლე გეიგე? ეს სისხლისფერი და გადახსნებული ვამპირი რო იყო, ხო და დოუმალა, მაგრამ ერთ-ერთი პაიმნი დროს იქანა კვალიჩი ვაგნარზე გამოტეხა ელდარიამ ბელაი სიმართლეში და მე ვიცი შენ ვინც ხახარ და რაც ხახარ ელდარია ვი. კარგია, მე მაინტერესებს როგორ განვითარდება ეს სიუჟეტი. 50 ლარი შენია, აპლოდისმენტები. ვაგრძელებთ, ხო, რა თქმა უნდა. მოემზადეთ, გრძელდება. რა ღირს ხარკოვის ბილეთი? პირდაპირ ბილეთი ხო არა, მარტო რა. ჭამა უნდა, ხარჯავებული. ჭამა უნდა ადამიანს, სმა უნდა ადამიანს, აბა რა. ჩაცმა უნდა დახურვა ხო, უნდა. აბა, მზად ვართ. კი ბატონო. აბა, რა უპასუხა ესე იგი ედვარდიებს. 3 2 1. მე ვიცი შენ ვინც ხახარ და რაც ხახარ ელდარია ბიჭო. ედვარდ ქალენი არა რიგოთის გვირაბი კი. სიდანი გოგო, სიდანი და თამაზიას ქორწილში რო გამეიპლურწე გახსოვს? მაშინ წამოგცდა. მაშინ წამამცდა. თუ არ შეგიძლია რას ვარ, შეუპატრონო ვერ დაეტევი შენ ადგილზე. ეხა სიმართლე რო იცი შენ არ გეშინია? არა. მე მაოცებენ ლამპი თუ რა შუაში ეს? გეიარა დრო? როგორც ბებია ჩემის თირკმელში გეიარა კენჭმა ის, ხო და მე იყვან ბიჭი გასულს გაეცინა. არა, ახლობელს აქვს კენჭის გავლა და გამახსენდა უბრალოდ. აქტუალურია სამსახურში. წეხან ჩავამატ ეს? კარგია. 100 ლარი შენია, 100 ლარი შენია, აპლოდისმენტები. შეკითხვა. ვაგრძელებთ თუ წყვეტ? რა შეკითხვა? 3 2 1. მე იყვანა ელდარიამ ველაია ცოლად. ხო და ელდარიამ დაიწყო ფეროში მუშაობა ღუმელზე. ღუმელზე შეცივდება თუ რა, დაცხება თუ რა, გაბლიკებული არის 24 საათი, ყივნასავ. ა? მევიდა ერთხელ სახლში დაღლილი. მე ვედი ქალო მშია მგელივით. ხო ხედავ თუ არ გამიხარე ახ გული. ელდარია, შამამხედე მუცელზე. ვერაფერს მამჩნევ, სიურპრიზი მაქვს შენთვის. ერთი ქვაბილობიო რამ გაჭამა, შეგასახეთქო შენ? ერთი ქვაბილობიო, შენ ხედა გავიწყდა და მე ელდარიამ ედვარდი ჯემალა იყო მოსული და ჩემი დაბადების დღისთვის მაჩუქა ბრილიანტი, შვიდ ჭიდავიანი არის ესე. რა ჭიდავიანი გო გასულელდი? უფ, ჭიდავი და კარატე სულ მერე ერთმანეთს. შვიდკარატიანი არის ეს, ე? აჩუქა. ჯემალა იქნება თუ ფრთხილი ცარიელ ლობიოს ქვავია ცხვიმბირში. გეიარა დრო? როგორც ზესტაფონის მარშრუტკამ გეიარა რიგოთზე ის ხო და? უკვე ამემივუდი არა და. გეიარა დრო? გეიარა დრო. არა, მარშრუტკის მძღოლი ახლობელი და უბრალოდ. თუ რამე აა, კარგია. სცენარში რომ ჩვენ ახლობელსაც ერითმება. ძალიან კარგი იქნება. 200 ლარი შენია, აპლოდისმენტები. 53 წამი იყო, ავნერვიულდი. მინდა რომ ბოლომდე გახვიდე. რა შვებით, ვაგრძელებთ თუ წყვეტ? წყვეტ? სამწუხაროა, მაგრამ 200 ლარი დამსახურებული, აპლოდისმენტები. დარადარადამ დარადამ. რამდენი უნდა 200. 200? 200, კი. რა მალე იხარჯება ეს ფული? ძალიან. მოტანას ვერ ვასწრებ სახლში. აპლოდისმენტები. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დაიმშვიდობეთ. კარგად იყავით. დიდი მადლობა. ნახვამდის.